CNN-ის ობიექტივში ამჯერად საქართველოს ბუნებრივი რესურსები მოხდა. ჟურნალისტი დედაქალაქს და ენგურ ჰესტუმრობს და მსოფლიოს იმის შესახებ უყვება, რომ ქვეყანას შიდა რესურსის გამოყენების შესაძლებლობა აქვს. დიანა მაგნი არ გვევს, რომ თუ წარსულში ქვეყანას შიდა პოტენციალის სათანადოდ გამოყენება არ შეეძლო, ახლა სიტუაცია რადიკალურად განსხვავებულია. 25 მილიონიანი პროექტის ფარგლებში 1999 წლიდან ქვეყანაში ელექტროენერგიის გამომუშავება და სათანადოდ მოხმარება ხდება. ჟურნალისტის აღფრთოვანებას ჰიდროელექტროსადგურის მიმდებარედ შეუდარებელი ბუნებაც იწვევს. Ეს საშინელება იყო, ძალიან საშინელება, სიბნელე და შიში. Დილით სიბნელე იყო, საღამო სიბნელე, ელექტროენერგიას მხოლოდ განსაზღვრული საათებით ვიღებდით. Დღეს საქართველოს ღამის ქალაქები განსაკუთრებით მიმზიდველია განათებული შენობებით. ქალაქებს თანამედროვე და შეუდარებელი არქიტექტურული ნაგებობები ამშვენებს. საქართველომ უახლოესი წლების მანძილზე მოახერხა ის, რომ ქვეყანას პოტენციალი სათანადოდ გამოეყენებინა.